Troibaši შემოგთავაზებთ David Kikalishvili-ის ავტორობით მომზადებულ სერიას რეპორტაჟებისა, რომელსაც პირობითად Troibis Postscriptum-ი უწოდეთ და ევროპული რეალობის შესახებ ქართველი მაყურებლისთვის ბევრ საინტერესო სფეროს ასახავს. Მათ შორის, რა თქმა უნდა, თავად ჩვენ თანამემამულეების მონაწილეობითაც. გადავწყვიტეთ ყველაზე აქტუალური თემი დავიწყოთ და საქართველოში უკვე დაღუპული 10000-მდე ადამიანისა და ფაქტობრივად ჩავარდნილი ვაქცინაციის ფონზე მოგითხროთ უმნიშვნელოვანეს პროცესზე, რომელმაც COVID პანდემია ელში უნდა გადადეხოს და თან ამ მისიაში ქართველებმა ჩვენი წვლილი შეგვიძლია შევიტანოთ. Მსოფლიოში 10 ყველაზე ხშირად ციტირებადი მეცნიერი საქართველოსთან თანამშრომლობს. პროფესორი იოსებ პენინგერი ვიროლოგია. მთელი თავისი მოღვაწეობა მან ვირუსებთან ბრძოლას მიუძღვნა და 23 წლის წინ მის მიერ აღმოჩენილი ენზიმი COVID-თან ბრძოლის განსხვავებულ და ეფექტურ შესაძლებლობას გვაცნობს. მის მიერ დაფუძნებული ბიოტექნოლოგიური ფირმა აპერიონი ახლა მუშაობს მედიკამენტზე, რომელიც COVID-ის ყველა მუტაციის საწინააღმდეგოდ ეფექტურია. საქართველოს გაუჩნდა შანსი ამ პრეპარატის გამოცდის ბოლო ეტაპზე ჩაერთოს და თავისი წვლილი შეიტანოს 21 საუკუნის ჯერჯერობით ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევის დაძლევაში. ქართული მხრიდან ამ პროექტში საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტი და საუნივერსიტეტო კლინიკა მონაწილეობს. Ამ პრეპარატმა გადასხმის ფორმით გამოცდის ყველა სტადია გაიარა და ექსპერიმენტული სახით გამოიყენება მძიმე პაციენტებზე ინსბრუკის საუნივერსიტეტო კლინიკაში. Маша се David Kikalishvili დროებისთვის მომზადებულ თავის პირველ რეპორტაჟში ავსტრიიდან უკითხავს. Მოგესალმებით, დროების პოსკრიპტუმი ახლა ავსტრიის დედაქალაქ ვენაშია. ბიოტექნოლოგიური ფირმა აპერიონის ოფისის წინ. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ თანამედროვე სამყაროში ჩვეულებრივი წამლის გზა იდეიდან აფთიაქის დახლამდე ძალზე ხანგრძლივია და ძვირი, დაახლოებით 1 მილიარდი დოლარი ღირს. Zustat compania Aperion este tațesebule, basat ezeben targideps, anuitareben mat, ezeben matuis investiție, spauloben mecniere, cdian, ireben patens de gaut bazarse. Zustat sotahnistin, Aperion maganat schadarum, gamocada aset preparate IPN0RT, romulat zalze cargi ședege bidado, covidis mkurna lubaș. Ahleisen mușauben, misir, gurkhrate, tsamlis formas. Troibis მაყურებელი პირველი იქნება, ვინც ამ წამალს ნახავს და ასევე ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას მოლაპარაკებებში ქართულ და ავსტრიულ მხარეს შორის. Შესაძლებელი იქნება თუ არა ამ წამლის ბოლო ეტაპზე საქართველოში გამოცდა და ამაში ჩვენ დაგვეხმარება ქართული ეროვნების ავსტრიელი ექიმი ირმა კვიცარიძე, რომელიც მოგვიყვება. Ritia გამორჩეული ეს წამალი, რატომ ამ მნიშვნელოვანი რომ საქართველოში გამოიცადოს და მართალია თუ არა რომ ჩვენ შევძლებთ ცხოვრების ჩვეულ რითმს დაუბრუნდეთ. Ირმა, თუ შეიძლება პირველ რიგში გვითხარი რა მისითხა რა მოსული? Აქ ვიმყოფები როგორც ოფიციალური წარმომადგენელი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის, რათა ვაწარმოო მოლაპარაკება ფირმა აპერიონთან, რომ საქართველოს შეძლოს COVID-ის საწინააღმდეგო პრეპარატის კვლევის ბოლო ფაზაში მონაწილეობის მიღება. Ირმა, რატომ მნიშვნელოვანი რომ ეს წამალი საქართველოში გამოიცადოს? Პირველ რიგში, კვლევის ფარგლებში პაციენტებს ექნებათ სწრაფად საშუალება, რომ მიიღონ ეს მედიკამენტი და ჩაუტარდეს თქვათ მკურნალობა. Მეორე რაც მნიშვნელოვანი არის, როდესაც პრეპარატი დაიშვება, საქართველო იქნება იმ ქვეყნების რიგში, რომელიც პირველი მიიღებს ამ პრეპარატს და მესამე რაც ასევე რთული მნიშვნელოვანია, ქართველ მეცნიერებს ექნებათ საშუალება ჩაერთონ საერთაშორისო კვლევებში და მიღებულ შედეგებზე მათი სახელიც იყოს. Და ბოლო ზირმა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კითხვა, ვინ არის პროფესორი პენინგერი? Profesor Penningeri არის ვიროლოგი, რომელიც ითვლება 10 ყველაზე ხშირად ციტირებულ მეცნიერებს შორის მთელს მსოფლიოში და მის მიერ შექმნილი და აღმოჩენილი ენზიმი უდევს სწორედ საფუძვლად აი ამ წამლის შექმნას, რომელიც მან 22 წლის წინ აღმოაჩინა, როდესაც COVID-SARS-2-ის პირველი პანდემია იყო. Წამოყვევით, რა გთხოვთ ირმა?
Ახლა ჩვენ ფირმა აპერიონის ლაბორატორიაში ვიმყოფებით, აქ იკვლევენ სხვადასხვა ნივთიერებებს და ახლა ჩვენ გავესაუბრებით პროფესორ გერალდ ვინსბერგს, რომელიც პასუხისგებელია იმ სამკურნალო საშუალებაზე, რომელმაც წესით COVID-ი უნდა დაამარცხოს. Ბატონო გერალდ, თუ შეიძლება მოკლედ მოგვიყვეთ, რითი ამნიშნელოვანი ეს ახალი პრეპარატი და როგორ მოქმედებს ეს? Unser Medikament APN01 funktioniert. Ჩვენი მედიკამენტი APN01-ის მოქმედება უშუალოდ ვირუსთან შეკავშირების გზაზე გადის. ორგანიზმში მოხვედრისას ვირუსმა დაავადება რომ გამოიწვიოს, ჩვენ უჯრედებში უნდა შეაღწიოს. ამისათვის მას სჭირდება დამხმარე, რაც უჯრედის კარიბჭესთან არსებული რეცეპტორი პროტეინია, ACE2. ვირუსი უკავშირდება ამ პროტეინს და მისი მეშვეობით შედის უჯრედებში. ჩვენი მედიკამენტი არის ამ რეცეპტორების ყალბიასლი, რომელიც უკავშირდება ვირუსის spike პროტეინის საცეცს. ვირუსი ფიქრობს, რომ ის ნამდვილს შეხვდა, მაგრამ ყალბი პროტეინით ვეღარ შედის უჯრედში და შესაბამისად ორგანოების დაზიანებას ვერ ახერხებს. გარდა ამისა, ამ მედიკამენტს აქვს ასევე ენზიმატიური შემადგენლობის გამო ანტიინფლამატორული, ანუ ანთების საწინააღმდეგო ეფექტი, რაც დამატებით ხელს უშლის COVID-ის დროს ორგანიზმში ანთებითი პროცესების წარმოშობას და დაავადების რთული ფორმებით მიმდინარეობას. Დიდი მადლობა და კიდევ ერთი კითხვა, რატომ შეარჩიეთ საინჰალაციო ფორმა? Ამ მედიკამენტის მოქმედების ორ ფორმას აკვირდება ჩვენი ინსტიტუტი. ერთი არის მედიკამენტის ინტრავენური ფორმა, რომელზეც ჩვენ კვლევა უკვე ვაწარმოეთ და მეორე მედიკამენტის გამოყენების ინჰალაციური ფორმა. ინტრავენური ფორმით მკურნალობის დროს მედიკამენტი ნაწილდება მთელს ორგანიზმში და აღწევს ჩვენი ორგანიზმის ყველა სივრცეს. მედიკამენტის გამოყენების მეორე შესაძლებლობაა ინჰალაცია. ამით მედიკამენტი სწრაფად ხვდება ზემო სასუნთქი გზების გავლით, ბრონხებში და ფილტვებში. მედიკამენტის ამგზით მოქმედების უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ შეგვიძლია მისი გამოყენება დაავადების საწყის ფაზაში. ეს კი დაავადების მთელ ორგანიზმში გავრცელებას უშლის ხელს, განსაკუთრებით ფილტვებში, რაც, როგორც ვიცით, დაავადების მძიმედ მიმდინარეობას განაპირობებს. სწორედ ამიტომ დაავადების საწყის ეტაპზე ინჰალაციური ფორმის გამოყენებაა რეკომენდებული, რაც ასევე ამბულატორიაშია შესაძლებელი, ხოლო დაავადების მძიმედ მიმდინარეობის დროს კი გადასხმით, ანუ ინტრავენური მკურნალობაა ეფექტური. Ჩვენ ხა მივდივართ, უნდა ვნახოთ ერთ-ერთი ოთახი, სადაც მიკროსკოპში იკვლევა ყველაფერს, და საინტერესო რამის ნახვა შეიძლება. Der Bernhard analysiert da Gewebsschnitte aus unterschiedlichen Geweben und დოქტორმა ვერძბერგერმა ახლა აგვიხსენა, თუ აქ რა ხდება, მიკროსკოპში იკვლევენ, თუ როგორ მოქმედებს ეს თუ ის ნივთიერება ფილტვის უჯრედებზე, რა ეს შეხედოთ, ეს სურათი არის. Ანშტამბეჭდავი და საინტერესო სურათი არის. ჩვენ ახლა ექიმ ირმას მოვწყდით და მოდით შეუერთდეთ იმ მოლაპარაკებებს, რომელსაც ის ავსტრიულ მხარესთან აწარმოებს და აღმასრულებელ დირექტორს ავსტრიელს დაუსვათ რამოდენიმე კითხვა. არის თუ არა შესაძლებელი ამ კვლევაში საქართველოს ჩაერთოს? Also die klinische Entwicklung ist durchaus möglich. ეს შესაძლებელია და ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. ამჯერად ჩვენ მედიკამენტის ინჰალაციურ ფორმას კლინიკური კვლევის პირველ ფაზაში ვცდით, რაც ყოველთვის ქვეყნის შიგნით ტარდება. ამის დანიშნულებაა კვლევის პირველი ფაზის სწრაფად ჩატარება, რომ სხვა ქვეყნებში დაწესებული რეგულაციებით არ მოხდეს მისი შეფერხება. რაც შეეხება კვლევის შემდეგ ფაზას, რომელიც იკვლევს უშუალოდ COVID ინფიცირებულ პაციენტებზე პრეპარატის ეფექტურობის შესწავლას, დამოკიდებული ვართ პანდემიის მიმდინარეობაზე, ანუ საჭიროა გარკვეული რაოდენობის პაციენტები. ჩვენ ვაკვირდებით სხვადასხვა ქვეყანაში პანდემიის მიმდინარეობას, მათ შორის საქართველოში. ამ მხრივ საქართველოს ჩართვას კვლევაში არაფერი უდგას წინ, პირიქით. შეგიძლიათ გითხრათ, როდის იქნება ეს მედიკამენტი ხელმისაწვდომი? Also wir werden uns natürlich beeilen. Wir sehen hier die Dringlichkeit. ჩვენ გვესმის, რომ სტრაფად უნდა ვიმოქმედოთ. დაკვირვებამ გვაჩვენა, რომ მხოლოდ ვაქცინებით ვერ შევძლებთ პანდემიის დასრულებას და საჭიროა მედიკამენტი. ზუსტი თარიღის თქმა რთულია, რადგან ეს ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული. მათ შორის კვლევისათვის საჭირო პაციენტების რაოდენობაზე და რასაკვირველია ამ კვლევების შედეგებზე. პანდემიის დროს ჩვენ ვნახეთ, რომ მედიკამენტის დაშვების პროცესი შესაძლებელია დაჩქარდეს. აქ კი ჩვენი მედიკამენტის ინტრავენური ფორმით
გამოყენებისას უკვე გვაქვს დამაჯერებელი მონაცემები. ზოგადად წამლის ლაბორატორიიდან ბაზარზე დაშვება წლები სჭირდება, თუმცა იმდენად დიდია წამლის საჭიროების ცნეხი, რომ ეს პროცესს აჩქარებს. წამლის საჭიროებაზე როცა ვსაუბრობ, ვგულისხმობ არა მხოლოდ დასავლეთის ქვეყნებს, არამედ მსოფლიოს სხვა ქვეყნებსაც, სადაც პანდემიის სურათი ძალზე დრამატულია. Da, e cam tauri, ristul se zacmovede, te hoci ca ce ne te hoci, e fel și mica uia. Amali, o mama ce se zlua, te nu plus probleme care ați spus. Dar vii și sumit nemen. Irma, am mola parakebis bolus, ristul cum aș fi zilea, dar i-am etapse. Trebuie să cuatrom sacartolos, izleva șesadzleblova, miros, culevis bulo paza și munați leoba, rogorski, culeva ametapse cadava. Kideverti, kidhoade detalii. Homșe uzlea sacartolos, tau drogurts, kveganas, martom, daușu, asest amali, tau is teritorias. Calbatoni Guggenberger este un martebit, ce s-a zlebeli arom individual, urat, ola, cu care am tavat gadat, cu toți romilți, am ales daușos, mi-s cu care și gamusare neblat, am și întoarce și sacartolos, gamunagli, sarțarmu adgens, tavariari rom, tuitom, am ales armul ma firma, firmam și ei danos, gadat, hadi, am atun cu care și romilți, gadat, cu toți, am ales daușos, mi-s teritorias. Irma, și în șirat Galigonia, sceptic, o să bise, gamunat, cu amirom, ce s-a zlebeli tagui bihumara. Emu creva tu ar rame cartul pacientes. Cartul pacientes ar apere are emu creva, rame tu ai saris culevis tascune tip haza, de es preparate ugue, armate bit camuica de da ședege bit daido, ugue mrava latas paciente, maciuris culeva tarde ba paralel regim și America și ormus da scoda scoda clinica și da hlubit atas cutase paciente irus mașin bună zile obas. Ce mi lozungi Europa, ce ni sahlia da ujahi da mujah, ma mukta sašoleba, ertet soplio gada varcino, da covid da omarcot. Mama olșe hodrande.